როდესაც პატარა ვიყავ, მე ავანტიურისტად გახდომა მინდოდა. მე დავტოვე სოფელი და დავამარცხე ბოლოტი მოსწრები, რომლებიც საფრთხეს უქმნიან სოფელს. მე იმდენად ძლიერი გავხდი, რომ დრაკონების დამარცხება შემეძლო. მე პლატინიუმის რანკის ავანტიურისტი გავხდი. ბოლოს და ბოლოს დავასრულოთ ეს ყველაფერი. ჩვენ სამივე დაუბრუნდებით სოფელში და აუცილებლად წავალთ ფესტივალზე. ჩვენ ყველას ერთი ბედი გვაქვს. ყველას გვყავს ძვირფასი ადამიანი და რაღაც ისე გაკეთებაც გსურს. ჩვენ სურვილები გვაქვს, რომლებიც აუცილებლად იქცევა რეალობად. სწორედ ამიტომ არ შეგვიძლია დამარცხება. აუცილებლად უნდა გადავარჩინოთ ეს სამყარო. და თუ მე გმირი არ გავხდებოდე, გიგობრმა ავანტიურისტობას მაინც შევძლებდი. ხოლო იმ შემთხვევაში თუ შევძლებდი ჩემი დიდი დის დატოვებას, რომელმაც მე მარტო გამზარდა. ანიმე გახმონებული ამოტი დაბისთვის, თქვენთვის სახმოვანებენ სანო და ნერო, სასიამოვნო ყურებას გისურვებთ. Marked up by your shadows. Heightened of your senses, no fairness is needed for pigs. Laughter above, playful smiles, die gets from. Bathed in sorrow like sorrow is thrown upon your flesh. To the last of your kind, to reclaim what's rightfully მე ქალაქში ვაპირებ წასვლას. იქ ბიძას დავეხმარები ცხოველების მოვლაში. და როდესაც ამ ყველაფერს დავამთავრებ, მაშინ ქალაქში შევძლებ წასვლას საყიდლებზე. დედამ ცოტა ფული მომცა. ძალიან მაინტერესებს ნეტავი, რას ვიყიდი? შენ რამე გინდა? გინდა შენც გიყიდო რაიმე? არ მინდა. მაგრამ რაღაც ხომ იქნება. მე უკვე გითხარ, რომ არაფერი არ მინდა. ასეთ რამეს რატომ ამბობ? უბრალოდ მინდოდა შენთვის რამე მეყიდა, შენ ხომ არასდროს ყოფილ ხარ ქალაქში. უბრალოდ მოკეტე და წადი ქალაქში და რაც გინდა ის გავაკეთე. რატომ მიბრაზდები? დაბრაზებული არ ვარ. დიახაც ხარ. ალბათ ცოტათი გშურს ის, რომ ქალაქში მიდის. მიუხედავად ამისა, შენ ასე არ უნდა იქცეოდე. შენ გოგონები უნდა დაიცვა. იცი? თუ სხვების ასე შეგშურდება, მაშინ შენ გობლინად გადაიქცევი. გობლინები? ხო, თუ ის შეგშურდება, რაც სხვებს აქვთ და შენ არა, მაშინ ამ შემთხვევაში შენ აუცილებლად გახდები გობლინი, შენი გული მათნაირი იქნება. ასე რომ მოგვიანებით მას უბრალოდ ბოდიში მოუხადე, კარგი? იმ ღამეს ჩემოდემ ჩემი საყვარელი კერძი გააკეთა. ძით და ქათმით. 大好物のシチューを作ってくれた。 ეს ძალიან გემრიელი იყო. ჭამდი ისევ. მაგრამ ახლა არ შემიძლია მისი გემოს გახსენება. დარწმუნებული ვარ. რადგანაც მე მისი გემო დიდი ხანი აღარ მიგწვნია.
დილა მშვიდობისა. სალამი. როგორც ჩანს დღეს საკმაოდ ცხელა რა? ახლა ხომ ზაფხულია, ეს ბუნებრივიც კია. ხო, そうだな ძალიან მშია. ალბათ პიძამ უკვე გაიღვიძა, ამიტომ მოდი საუზმეს მოვამზადებ. კარგი. დილამშვიდობისა, სერ. დილამშვიდობის. შენ როგორც ყოველთვის პატრულირებდი? はい დიახ, სერ. არანაირი ნიშანი არ არის. მე ვფიქრობ, რომ ამდენი არ უნდა იდარდო ამაზე. გავიგე, რომ დემონთალურდი გმირმა დაამარცხა. ფიქრობ, რომ მონსტრები ცოტათი დაწყნარდებიან. არიზავენ ისინი ამას. 少なくとも არც ერთი გობლინი. ゴブリンはしません ო, მართლა? დიახ. მაპატიეთ, მომზადებას ცოტა დიდი დრო დასჭირდა. ახლავე ყველაფერს მოვიტან, უბრალოდ მიირთვით თქვენ. საუზმის შემდეგ რაღაცები მაქვს გასაგზავნი. 俺も მე 行く წამოვალ და გზად გილდიაში შევჩერდები. კარგი, ერთად წავიდეთ. შენ ქალაქში მიდიხარ დავალების სასახებად. ეგეც, ასევე იარაღის სასახებად მივდივარ დაბჯრის, რომელიც შესაკეთებლად დავტოვე. გასაგებია. რამე ესეთი არ გააკეთო რითიც მას ატკენ. かわいそうだ ჩემს საუკეთესოს გავაკეთებ. გილდიაში აპირებდი შეჩერებას ხომ ასია? ხო, მას შემდეგ რაც ამ ნივთებს გავაგზავნი, რაღაც უნდა ვიყიდო. あるからあと ამიტომ მოგვიანებით სახლში შევხვდეთ, კარგი? კარგი. ეი, შენ. ეგ რაღაც მიცვალებულებისთვისაა? აქამდე მე არცად არ მინახი ხარ. ახალი ხარ? いや არა. აბა ერთი დღით შემოირბინე თუ რაიმე მსგავსი. რაღაც მასეთი. ხო, თუ შენ მართლა გინდა ფულით გაკეთება ონტიურისტობით, შენ დედაქალაქში უნდა წახვიდე. იქ ისევ ძალიან ბევრი დემონთალურდის ჯარია. ისინი მეთაურის გარეშე არიან, ამიტომაც მათი დამარცხება ადვილი იქნება. ასევე ბევრ ფულს აიღებ. შენ არ მიდიხარ? მე? სერიოზულად? 冗談っぽいだぜ სუსტების დამცირება ჩემი სტილი არ არის. მე მხოლოდ ჩემი თავისთვის ბრძოლობ. მე არ მაინტერესებს ფული და წოდება. მოკლედ, კარგი, ყველაფერი რიგზია, ახლა უბრალოდ რაღაც დოკუმენტებს უნდა მოაწეროთ ხელი. მე პირადი მიზეზები მაქვს. ჩაულებრი მე არ ვეთანხმები ასეთ გამოწვევებს. いらないんだよな ანუ ასეა? そういうものか რა თქმა უნდა. ისევ შევხვდებით. რამოდენიმე გამოქვაბულია, რომელიც უნდა გამოვიძიო. წარმატებები მისურვებ ბრძოლაში. წარმატებები. რა უხეში ტიპი ხარ? კარგი, არ მოდარდებს. そういうやつは嫌いじゃない ჯერ არ არის რაიმე თხოვნა შემოსული. გასაგებია. მე ძალიან ცოტა დრო მქონდა, ამიტომაც ცოტათი დავაპატარავე ისინი. აბა როგორია? はどうだ საკმაოდ კარგია. ახლა კი ეს შევაკეთოთ. の修理だな ტირილი მომინდა. აბჯარი არის როგორ დააზიანი გობლინებთან ბრძოლისას. せるんだが გრაგნილების მოცემა შეგიძლია? რაღაცები ნამდვილად რთული მოსაპოვებელია. ცოტათი ჯიბეს მოუფრთხილდი. 待ってる კარგი. 分かった ეი ბოს, ეს ტიპი ვერცხლის რანკის ავანტიურისტი იყო, ხომ ასია? ხო, მეც რაღაც მასე გავიგე. らしいな ამდენი აბჯარი რატომ აცვია? თუ მას უნდა რომ უფრო შრომი იყოს, მან ჯაჭვის პერანგი უნდა ჩაიცვას. ჯერ კიდევ ვერ მიხვდი? ねえのか არ ვიცი რას გულისხმობ. იცით, მაგიური ხმალი უფრო უკეთესი არ იქნება ვიდრე გრაგნილი. ხოლო ცანცარი იქნება გობლინების წინააღმდეგ და მაგიური ხმის გამოყენება. ただのマンチキンよ მას ზუსტად იცის რასაც აკეთებს. してるのか重々分かってんのさ კარგი რა მოხდა? ამ მომენტში გობლინების მოკლას კი არ შეგიძლიათ. ჯანდაბა ჩვენ გავიხსენით. წრე შემოვარტყათ. გასაგებია. ეს კარგი გეგმა ჩანს, მაგრამ ეს ხმა მაღლა არ უნდა გეთქვა. ეი, გობლინების მკვლელო. გავიგე რომ კინაღამ მოკვდე წყლის ქალაქში. ხო, შენ მუდმივად ასე ხარ ჩაცმული? なのか ასეა. გასაგებია. არ ფიქრობ რომ ეს მებრძოლი შენს გუნდში უნდა 意 იყოს. 図ではなかったように思ったが ეს უბრალოდ ვარჯიშია მათთვის. をつけてやってたら
საჭიროა, რომ რეალური გამოცდილება დააგროვონ ბრძოლისთვის. მისი ავანტიურისტის უნარები შესანიშნავია. იგი მუდმივად ხმლით ბრძოლობს, მაგრამ ძირითადად მხოლოდ საკუთარ თავზე ფიქრობს. მაშინ ახლა ამ გოგონებს უნდა ვასწავლო, როგორ გადარჩნენ. ეს აუცილებელია. დარწმუნებული ვარ, რომ უცებ მოვახერხებ ამ გიგანტის დამარცხებას. აბა წავედი, მათ შეუერთდები. ჰეი, შეინ! შენ მუდმივად ისე იქცევ, თითქოს ყველაზე ძლიერი იყო აქ. ახლავე შეწყვიტე. რა? და ამის შემდეგ შენ თავს პალადინის კანდიდატს ეძახი? საკმარისია ამდენი ლაპარაკი. ვარჯიშს აზრი არ აქვს. ჩვენ გადავრჩით. გამოდის უკან არიხევ? გობლინების მკვლელო. ესე იგი აქ ხარ. ხო, ჩემ საბჯარ შეკეთება სჭირდებოდა. ეს აქამდე უნდა გეთქვა. ეს არ მჭირდება. და შენი მხარი როგორ არის? ხო, რა, მე კარგად ვარ. ყველაფერი რიგზია. მათ ჩემზე განკურნების მაგია გამოიყენეს. დასაგებია. ხო. გობლინების მკვლელო, როგორ ჩაიერა საქმე მწყლის ქალაქში? ყველაფერს მივხედეთ. არანაირი პრობლემა აღარ იყო. რას ამბობ, შენ კინაღამ მოკვდი? რაო, კი, მაგრამ ახლა კარგად ხარ? ყველაფერი რიგზია? ხო, მე კარგად ვარ. შენი ჭრილობები კარგად დაამუშავეს? ხო, ასეა. რაიმე მოხდა? არა, საერთოდ არაფერია. რამე გჭირდება? არის ჩემთვის რაიმე დავალება? არა, ასე არ არის. ერთმა ავანტიურისტმა წყლის ქალაქიდან მთხოვა, რომ ეს შენთვის მომეცა. მადლობა. პრობლემა არაა, ეს ჩემი სამუშაოს ნაწილია. შენი ნაცნობები გყავს წყლის ქალაქში? არა. ალბათ ის არის მის დავალება მოგცა. ხო, შეიძლება ასე იყოს. ის ვინც დავალება მოგცა? სვორდმეიდენმა გამოუგზავნა გობლინების მკვლელს წერილი. მაგრამ რატომ? კარგი, ეს დალაქი არ არის? ჩვენთვის ხომ უნდა გეთქვა, თუ აქ იყავი ორკ ბოლგარა? როგორც ჩანს, საბჯარი შეგიკეთებია ბატონო გობლინების მკვლელო. ხო, ჩვენ საჭმელად უნდა გავიდეთ, შენ ჩამოგვერდები დალაქო. თქვენც უნდა წამოხვიდეთ. რა თქმა უნდა. მე იცით, სიამოვნებით წამოვალ. მე არ მინდა. კარგი, ნუ ხარ მორცხვი. არ ვარ. კარგი რა, უბრალოდ წამოდი ორკ ბოლგ. მაპატიე რომ ლოდინი მოგიწია. ჰეი, როგორც ჩანს, შენ ძალიან ბევრი მეგობარი გყავს. ასეა. როგორი სახალისოა? ჯანდაბა, თუ ვიღაცას ელოდებოდი, უბრალოდ გეთქვა ჩვენთვის. შენი სახალიც მას დააძალა წამოსვლა. お前さんじゃろうが。 კი, მაგრამ მე ეს არ ვიცოდი, კარგი? მართლა არაფერი დაშავდება იმით მე რომ შემოგიერთდით? არა უშავს. თხოვთ, გემრიელები მიერთოთ ახალგაზრდა ქალბატონო. お嬢さん。 საჭმელს ბევრად უკეთესი გემო აქვს, როდესაც ბევრნი ჭამთ ერთად. ხო, ეს მართლა ძალიან კარგია. წეზიდებულია. ის ჭორი რომ გმირმა დემონთა ლორდი გაანადგურა სიმართლეა? ხო, ასეა, ჩვენ შეტყობინება დედაქალაქიდან მივიღეთ. სწორედ ამიტომ გმირი გახდა მეათე პლატინიუმის რანგის ავანტიურისტი მთელს ისტორიაში. წინვალი ახლა ჩვენ შეგვიძლია მშვიდად დავისვენოთ. 高くして眠れるというもの。 მე ვფიქრობ, რომ ეს ამბავი ახლავე უნდა აღვნიშნოთ. შეგვიძლია ჩვენს თავებს ავუღნიშნოთ. თქვენ უბრალოდ მიზეზი გჭირდებოდათ დასალევად. ჯანდაბა, შეიძლება მეც წავიდე ქალაქში. ის დედაქალაქივით დიდი და მრავალფეროვანი არ არის, მაგრამ ძალიან კარგი ფესტივალები გვაქვს ხოლმე. მოსავლის ფესტივალი არა? შემომიერთი და შენს დალია დალაქო. არა, გათიშოს არ ვაპირებთ მე დღეს. მაშინ ამას რატომ არ დააგემოვნებდი? ვაიმე, ეს მართლა ძალიან კარგია. ასეა. მასში ლიმონი და თაფლია. ის დაღლილობას მაშინვე შველის. გასაგებია, შესაძლოა ჩემთან ერთად წავიღო მოგზაურობაში. 考慮すべきだろう。 ახლა კი ვარჯიში დასრულდა, ჭამის დროა.
ყველაფერი ჩემზე იყოს, ჭამეთ. დიდი მადლობა მწვრთნელო. როგორც ჩანს, ისინი მთელი დილო ვარჯიშობდნენ. მათი თავების განვითარება კარგი რამეა. 最近 ისინი იმაზეც კი საუბრობდნენ, რომ სპეციალური სავარჯიშო შენობა გაიხსნათ. あるんですよ მათ სურთ, რომ პენსიაში გასული ავანტიურისტები დაიქირაონ. ბევრი ახალბედაა, რომლებსაც საერთოდ არაფერი გაეგებათ. ჰო, ასეა. ერთადერთი რაც მათ იციან, მხოლოდ ის არის, რომ უკან ცოცხლები უნდა დაბრუნდნენ. ეს მათ თავდაჯერებულობასაც მისცემთ. როდესაც ავანტიურისტი პენსიაში გადის, ის მას შემდეგაც ხომ აგრძელებს სიცოცხლეს. ასე რომ ვფიქრობ, ეს მათთვის კარგი იქნება. გასაგებია. შენ ცოტა უფრო ფრთხილად უნდა იყო გობლინების მკვლელო. ダメですよそうでない სხვა შემთხვევაში მე შემოთავაზებას აღარ მოგცემ. თუ ასე გაგრძელდა, შემდეგ 6 თვეში საერთოდ აღარ იქნებიან ავანტიურისტები. ასეა. ეს ცუდი იქნება. მართლა? ასე რომ შემდეგში ეცადე საკუთარ თავზე უფრო კარგად იზრუნო. ყველა შენი მეგობარი ძალიან კარგი ადამიანია. ასე თუ ნე? ასე თუ ვთვლი? ანუ შენ ასე არ გგონია? მათ კარგი უნარები აქვთ. バディを მე მეტი შანსი მაქვს გობლინების დახოცვის, როდესაც მათ ჯგუფში ვარ. ერთ დღეს. なん რა? だ არა, არაფერია. გასაგებია. ხო, გასაგებია. ძვირფასო გობლინების მკვლელო. თავს როგორ გრძნობ ამ რთულ პერიოდში? ცეცხლის სულები კვლავ განაგრძობენ ცეკვას. ცოტა ნორმალური სიტუაცია რომ ყოფილიყო. წერილს ბევრად ადრე გამოგეგზავნიდი მაშინ. მაგრამ საკუთარი თავი გავაფრთხილე, რომ საფრთხეში არ უნდა ჩამეგდე. ვთხოვ, რომ მაპატიო. რაღაც სასწაულით ამ ბოლო დროს ყოველღამე აღარ ვხედავ გობლინებს სიზმარში. და მშვიდად ვცხოვრობ. ამ ყველაფერს შენ და შენს მეგობრებს უნდა უმადლოდე. თითოეულ თქვენგანს მთელი გულით ვუხდი მადლობას. დემონთა ლორდი გმირმა გაანადგურა, რომელმაც მთელ სამყაროს მშვიდობა მოუტანა. მაგრამ სამწუხაროდ ჯერ კიდევ არსებობს დემონთა ლორდის რამდენიმე ჯარი. ჩვენ ისინი უნდა გავანადგუროთ. დარწმუნებული ვარ, რომ ავანტიურისტები კვლავ განაგრძობენ თავიანთ ბრძოლებს. მაგრამ ყოველთვის ულოცულობ შენი უსაფრთხოებისთვის. მუდმივად ასე ვიქცევი. მე, სვორდ მეიდენი, გულწრფელად გისურვებ მშვიდობას. ჯანდაბა, რა ხმაურიანი ხარ, შენ არასდროს წყნარდები. საკმარისია დვარფ, მოდი დავამთავროთ ეს ყველაფერი. როგორი გამბედავი ხარ, ძელყურებავ. უღელავ, მე მოგხედავ. მე ჩემი ცეცხლის ღვინით ვიქნები, შენ კიდევ ჩვეულებრივი ღვინო დალიე. რა სიტყვე? კარგი, დავიწყოთ. არასდროს ჩაერიოთ საფრთხეში მილედი. მეტი მომიტანით, კარგი რა, მოდით კიდევ დამისხით. კარგი. ეს რა არის? როგორ ჩას ერთობიან? ვინ რომელ ადგილზე გავა, ბაბსონები ჩამოდით. მე გოგონაზე ჩამოდივარ, 3 ოქრო. დარწმუნებული ხარ? შენ შეგიძლია მისატანა? მე ჯეკპოტს ველოდები. დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი კარგად იქნება, ღმერთები ჩემკენ არიან. რა უზენაესი ღმერთი და რა აზარტული თამაშები. 咎める方じゃねえかな მე დვარფს ვდებ. მე კიდევ ელფზე. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ გაგვიმართლებს. რას ფიქრობ, ამ ყველაფერს არ შეწყვეტენ ისინი? მე არ დავლევ იქამდე, სანამ ბატონი მაგი არ გაიმარჯვებს. ან რამე მსგავსი როგორც ვამბობ, მაგრამ ქალბატონი რეინჯერით საკმაოდ ჯიუტია. ხო, არ უთხრა რომ ეს მეკითხარი. ამას ისი ამბობ, თითქოს პრობლემა არ იყოს. შემდეგი გამარჯვებასთან ახლოს ვარ. დალიე, მიდი. კიდევ ერთი. მოხდა რამე? შენთან იმისად ხმოდ მოვედი, რომ სადილი მზადაა. ასევე მინდოდა მცოდნა და რაზე ფიქრობდი? მომავალზე. のことだ მომავალზე? ხო, そうだ გასაგებია. ごめんね მაპატიე.
何が რისთვის? なん არა, არაფერი, საერთოდ არაფერია. შენ უცნაური ხარ. ასე მე მთლიანად გაგაცხენიანებ. ყველაფერი რიგზია. どうせ ცოტა ხანში მე მაინც უნდა ვიბანაო. 体も洗うし გასაგებია. ხო, だよ მოდი ჩვენი დრო მომავალზე ფიქრში გამოვიყენოთ. ასე მოვიქცეთ. გავიღოთ ჩვენი დრო. ხო, არაფერი ესაჩქარო. いいからね ხო, შენ მართალი ხარ. そうだな 先の მომავალი არა. როდესაც ავანტიურისტები პენსიაში გადიან, ისინი ხომ აგრძელებენ სიცოცხლეს. ასე რომ ეს მათთვის კარგი იქნება. ადამიანები ასაკში შედიან და ზიანდებიან. როდესაც იღლებიან, ისინი ნადგურდებიან. რეალურად ყველა აღწევს თავის ლიმიტს. ნიშნულობა არ აქვს ის ავანტიურისტი იქნება თუ გმირი. 勇者であろうと იმ შემთხვევაში თუ ავანტიურისტი არ მოკვდა, მაშინ დადგება დღე, როდესაც მას გობლინების მოკვლა აღარ შეიძლება. ასეთი დღეები სამუდამოდ არ გასტანს. 続かない და როდესაც ეს დღე მოვა, რას მოიმოქმედებს ის? საერთოდ რისი გაკეთება შეიძლება? შეიძლება ამაზე პასუხი მასაც არ ჰქონდეს ჯერ. რეალურად ამაზე პასუხი არავის აქვს. საერთოდ არავის. პასუხი საერთოდ არავის აქვს. 才の目で決まるような残酷なほどに気まぐれな世界で神様に与えられたちぼけなこの手を奇跡は失われたその笑みを守ることもできなかった憧れた英雄感など稚拙ない空ごとだった祈り忘れかけたものよこの命枯れるまであがいてやるどうしてこびりついて消えてくれない張り裂けるようなどこかねえ返して置き忘れてきた約束